ბევრჯერ მქონია მე მაგალითად ჩემს თავზე გამოცდილი, თავიდანაც დამწყებიც რო ვიყავი და რომ მეგონა რომ სხვა სპორტი უფრო რაღაცა ჯობია, რაღაცა ასე და ესე დავარტყამ, ესე დავარტყამ, აქ დაირღვა ჩემი ასე ვთქვათ შეხედულებები და სულ სხვანაირი გახდა. მინდოდა რომ გამეტანებინა, ვერც ერთი ვერ გავატარე, ყველა მხრიდან დარტყმა მოდიოდა. დიდი პრივილეგია ვიმჩვენისთვის, იმიტომ რომ მე სხვა სპორტსმენებთან რომ მივდიოდი, იმათ მსგავსი მოქნილობა არ ქონდათ. მე ეხლა შემიძლია აქედანაც წამოვიღო ხელი, აქედანაც მართავ ამ სიტუაციას. მოკლე დისტანციის დარტყმა ძლიერია ნიჭებში მინდა აღვნიშნო. ხო, ეს რა თქმა უნდა ძლიერია. ყველა დარტყმა არის გამტარი. ყველა დარტყმა. გამტარი დარტყმა უფრო დისტანცია ახლო არის და აქ უკვე კლინჩის დროს ურტყამ რა. კლინჩში მაგიტო არის ბევრი სავარჯიშო, რომ შენ უფრო მოქნილი გახდე. მთავარი არსი ის არის, რომ უნიკალურობა შეიძლება ითქვას, რომ რა შეკითხვებიც გებადება, შენ ამ შეკითხვებს ეტაპობრივად თავადვე პასუხს სცემ.